dashing through the snow in a one-horse open sleigh. O'er the fields we go, laughing all the way. The bells on Bobtail ring, they make our spirits bright. What fun it is to ride and sing a sleighing song tonight. Jingle bells, jingle bells, jingle all the way. Oh, what fun it is to ride in a one-horse open sleigh. Მადლობა მინდა გადაუხა და ყველა ადამიანს, ვინც ამ საქმიანობის შესრულებაში დამეხმარა და განსაკუთრებით სტუდენტებს, რომლებმაც არაერთხელ გამოხატეს დიდი მხარდაჭერა. ასევე ძალიან მიხარია, რომ ჩვენი იდეა აიტაცეთ, ჩაერთეთ ნაძვისხეების კონკურსში. ყველას მინდა მადლობა გადაგიხადოთ ამისთვის და აი დადგა ის მომენტი, როცა უნდა შევაფასოთ თქვენ მიერ შექმნილი ნიმუშები, რომლის შეფასების რამდენი კრიტერიუმი გვაქვს. Дро гакт шезгудули თქვენ სულ 15 წუთში უნდა აწყოთ თქვენ მიერ მოფიქრებული დიზაინით ნაძვისხე, მაგრამ ეს არნიშნავს იმას, რომ დროის მიხედვით განსაზღვრავთ თქვენს გამარჯვებას. თავარია თქვენი იდეები, თავარია კრეატივი და საბოლოო ჯამში თავარია ის, რომ თქვენ ჩაერთეთ ღონისძიებაში. ასევე რაც ძალიან ძალიან სასიხარულოა, მე მგონი, არა მხოლოდ ადამიანების ნაწილისთვის, არამედ აი მთელი უნივერსიტეტისთვის არის ის, რომ როგორც იქნა აღდგა, შეიქმნა გაუს ბენდი. ძალიან გთხოვთ ტაში ჩევეგებოთ ჩვენ სტუდენტებს. ანუ თქვენ ეგრე იმითიც არის გამორჩეული, რომ არამხოლოდ კონკურსი გვაქვს, არამხოლოდ სიკრიცანთას ესე დამაგვირგვინებელი დღე გვაქვს, არამედ პრაქტიკულად თქვენი პრეზენტაცია. სანდრო, დიდი მადლობა იმისთვის, რომ გამონახეთ დრო გამოცდების შუალედური წერის პერიოდში და რაღაცნაირად ივარჯიშოთ, რეპეტიციები გაიარეთ. მე სიამოვნებით გამოვაცხადებ თქვენ სახელებს და გვარებს. სანდრო კახიძე, საფო შერგელაშვილი, ირაკლი აბაშიძე, დემნა ამაშუკელი, ვერიკო ჭელიძე, ნიკა ომიაძე, ნინა მორგოროცკაია. ძალიან დიდი მადლობა ყველას და ახლა ჩვენი ჟიურის წევრები. ეს არის ჩვენი უნივერსიტეტის პრეზიდენტი, გაუს პრეზიდენტი მაიკლ ქაუგილი. საფო შუბლაძე, გაუს ერთ-ერთი ამწვრთნელი და ჩვენი ძალიან ერთგული მეგობარი. და ჯომარდობის ფედერაციის პრეზიდენტი დავით კაცარავა, რომელსაც განსაკუთრებული მადლობა, რადგან ის არ არის გაუვალი, მაგრამ შემოგვიეცა და დღევანდელ ღონისძიებაში და რაც მთავარია, გამარჯვებული გუნდისთვის დააწესა პრიზი, რომელიც გაზაფხულზე შეგიძლიათ მიიღოთ. ეს არის რაპტიკის ტური. ჩვენი ღონისძიების განრიგი გახლავთ ასეთი, რომ ახლა გაქვთ 15 წუთი იმისთვის, რომ ნაძვისხეები ააწყოთ და შემოგთავაზოთ თქვენი დიზაინი. ამასობაში დაუკრავს ბენდი, რომელსაც ძალიან ველოდებით და 15 წუთში უკვე დაიწყება ნაძვისხეების შეფასება. შემდეგ ეტაპებზე უკვე მომდევნო გამოსვლაში მოგახსენებ. Bye.
დიდი მადლობა. ყველანი მზად ხართ თუ არა რომ ჟიურიმ შეგაფასოთ. ხართ თუ არა მზად? მზად ხარ, ძალიან კარგი. ისეთ ექსტრემალურ პირობებში უწევთ დათო სტუდენტებს ნადუსხარი სამყაროს ერთგვარი გაგიადვილებს იმის შეფასებას, რა ფილმში ვინახება უფრო კოჩაღი, ასე რომ მე ძალიან ადეკვატურ გარემოში ვარ. ერთი რაც მინდა ვთქვა, სანამ გადავალთ საკონკურსო ნაძვისხებზე, ეს არის არასაკონკურსო ნაძვისხის წარდგენა, რაც ასევე არანაკლებ მნიშვნელოვანია ჩვენი უნივერსიტეტისთვის, რადგან ჩვენი სტუდენტების ძალიან კარგმა ჯგუფმა გადაწყვიტა არასამთავრობო ორგანიზაციასთან ვიმეგობროთ ერთად, რომ ახალი წელი გაუხალისონ არამხოლოდ ერთმანეთს და ჩვენ, არამედ ახალი წელი გაუხალისონ უსინათლო და მცირემხედველ ბავშვებს. აი ესენი არიან გოგონები, რომლებმაც იზრუნეს მათზე, რომლებმაც ნაძვისხეების კონკურსის გამოცხადების შემდეგ შემოგთავაზეს თავიანთი იდეა, რომ გაეკეთებინათ სპეციალური ნაძვისხე, როგორიც საქართველოში დამერწმუნეთ, რომ არ დამზადებულა. ეს არის ნაძვისხე შესრულებული ხელით, რომელსაც ბრაილის ანბანით აწერია გილოცავთ ახალ წელს, და ეს ნაძვისხე ჩვენი კონკურსის აი ამ ღონისძიების შემდეგ უკვე გადაეცემა უსინათლო და მცირემხედველთა ბავშვთა სკოლას. ბავშვები შეძლებენ რომ შეხებით წაიკითხონ იქ გამოსახული ბრაილის ანბანით წარწერა, ანუ გილოცავთ ახალ წელს. რუსკა, ერთი წუთით გთხოვ მიკროფონთან. პირველ რიგში ძალიან დიდი მადლობა ასეთი იდეისთვის, დიდი მადლობა ასეთი შესრულებისთვის და თუ შეიძლება რომ გვითხრე ორი სიტყვით, აი თუნდაც ის სათამაშოები რატომ არ არის შეღებილი, რატომ არის თქვათ არ არის უფრო ფერადი თქვენი ნაძვისხე? ესეთი ნაძვისხეა არსად არასდროს არ დამზადებულა და იმით გამორჩევა რომ როდესაც უსინათლო შეეხება ხელით, ანუ შეძლებს თითი შეხები წაიკითხოს რა აწერია ზედაწერია გილოცავთ ახალ წელს და აქეთ ამ ხარეს სიყვარულით ვიმეგობროთ გაუ. ეს სათამაშოები იმიტომ არ არის შეღებილი და არის ესეთი უბრალო და ორიგინალური, რომ სუსტად იგივეა, ტაქტილურია და ხელი შეხებით გაუადვილდება უსინათლოსაც და მცირემხედველსაც, რომ მიხვდეს რა არის ის და ანუ ეს არის მთავარი. რადგან ეს ნაძვისხეები გადაეცემ 202 სკოლას მთლიანად გაუს სახელით და დიდი მადლობა ამ გოგონებს ამ ინიციატივისთვის. ერთ-ერთი მთავარი კრიტერიუმი მაინც არის კრეატივი და ასევე შეგახსენებთ კონკურსის წესს, რომლის მიხედვითაც მონაწილეებს გადაეცათ რა თქმა უნდა შეზღუდული თანხა და ამ შეზღუდული თანხით უნდა მოეხერხებინათ ყველაზე ორიგინალური ნაძვისხის შექმნა. ყველაზე მთავარი ის არის, რომ თვითონ გუნდის წევრებს სურთ ნაძვისხის წარდგენა, რაც ძალიან საინტერესოა. მოდით მოვისმინოთ იმ იდეების და კონცეფციის შესახებ, რაც ჩადეს თვითონ ამ ნაძვისხის კრეატივში. ეს არის სამართლის, სოციალური მეცნიერებებისა და დიპლომატიის სკოლის სტუდენტი, სახელი გვარი და გისმენთ. თათა დოლიძე. გამარჯობათ, მოგესალმებით, დიდი მადლობა თითოეულ თქვენგანს, რომ მოხვედით ჩვენთან. ესე იგი, ჩვენი ნაძვისხე გამოიყურება ესე, რომ შევხედოთ არც თუ ისევ ამასაც, მაგრამ ძალიან დიდი დატვირთვა არის. ესე იგი, ჩვენი ნაძვისხე გამოხატავს ომსა და მშვიდობას. იქით ამ მხარე, რომელიც არის თეთრი ვარდები და არის მეტად დატვირთული, არის მშვიდობა. ხოლო აქეთ ამ მხარე, რომელზეც არის დამაგრებული ომის ფოტოები, ჯარისკაცები და წითელი პაკაჩოები, როგორც ასოცირებული დაღვრილ სისხლთან, ეს არის ომი. ხოლო რაც ყველაზე მთავარია, ზემოთ არის ასეთი სასწორი. ამით ჩვენ ვეცადეთ, გადმოგვეცადეთ თქვენთვის, რომ ჩვენ ვართ უბრალოდ ვეცდებით ვიყოთ ის თაობა, რომელიც ყველაფერს მოაგვარებს დიპლომატიური და კანონიერი გზით და ვეცდებით ესა რომ ვთქვათ, ჩავახშოთ ყველანაირი ძალისმიერი დაპირისპირება. ძალიან დიდი მადლობა. მე გახლავართ თათა გოგოლაშვილი. პირველ რიგში ყველას მადლობა, რომ დაგვაფასეთ და გვეწვიეთ. იმედია მოგეწონათ ჩვენი ნაძვისხე, ყველანაირად ვეცადეთ, რომ ყურადღება გაგვიმახვილებინა ბიზნესზე. ნუ ეს დოლარები ამას რა თქმა უნდა მოწმავს. ასევე ვეცადეთ, რომ შეგვექმნა საქმიანი კაცის იმიჯი, დავაფაეს თავზე ქუდი. სათამაშოებზე აწერია სხვადასხვა ფორმულები, რაც მთავარია ბიზნესისთვის, და ასე რომ იმედია მოგეწონათ. მადლობა, მოგვეწონა, დიდი მადლობა. ხა, კიდე ქვევით თუ შეამჩნიეთ უდოს кейსი? გაუს кейსი. მოკლედ ძალიან დიდი მადლობა. დიდი მადლობა თქვენ. აქვე ვიტყვი რომ თათა გოგოლაშვილთან ერთად ამ ნაძვისხეზე იმუშავეს თეონა მამულაშვილმა, ეკატერინე ლასერეიშვილმა,
ანა ანდრიაშვილმა და ელენე გოცილიძემ. მადლობა. ასევე გამოვაცხადებ სამართლის სოციალური მეცნიერებებისა და დიპლომატიის სკოლის გუნდის წარმომადგენლებს, ესენი არიან: ანი ურუშაძე, თამთა მუმლაძე, თათა დოლიძე, ნინო დუდუჩავა, ალექს კახიანი და ანა ავარსკი. მანგანი ბიჭებს განსაკუთრებული მადლობა უნდა უთხრათ, იმდენად მწირად არიან წარმოდგენილებით. მადლობთ, რომ ჩაერთეთ. ეგი შემდეგი, ეს არის საბუნებისმეტყველო მეცნიერებათა და ინჟინერიის სკოლა გისმენთ. გამარჯობათ, მე ვარ თავნა გუძისული და ჩვენ დაკავშირებით მოგახსენებთ. ჩვენ ნაძვისთან ძირითადად გამოსფერებში გადავწყვიტეთ და მეცალეთ, რომ უბრალო ყოფილიყო და არ გადაგვეწურთა, გამოვეყენეთ სამშენებლო მასალები, ჭანჭიკები, მოსათავად, ასევე საჩუქრების სახით არაგი აგურები, ბანტები გავამზადეთ და სამშენებლო მასალების და ფიტინგების მოსატოლებლად დაგვეხმარა სამშენებლო მასალების ექსპორტიორი და იმპორტიორი კომპანია ნოვა, რისთვისაც მადლობას მოახსენეთ მას. დიდი მადლობა. ამ ნაძვისხეზე მუშაობდნენ სოსონ ნერსედაშვილი, გიორგი წულაძე, თეონა ბიძიშვილი, სოფო ჯინურაძე, დავით გაჩაჩილაძე, სანდრო თვალიაშვილი და მარიამ მუხაშავრია. აპლოდისმენტები. ლიბერალური განათლებისა და ჰუმანიტარული მეცნიერებების სკოლას მარცხნივ უდგას ნაძვისხე, საკმაოდ ორიგინალური და გისმენთ. მოგესალმებით, ჩვენ ვართ ფილოლოგიის ფაკულტეტი, ამიტომ გადავწყვიტეთ, რომ როგორც ფილოლოგიას ეკადება, გაგვეკეთებინა ნაძვისხე როგორც ფორმებში. თქვენ ხედავთ მზეს დამთვარეს, რომელიც არის სითბოს და მშენებლობის სიმბოლო, ამიტომ ვიზიარებთ სითბოს, სიყვარულს და შემდეგ ვერცხლდება დაგეხმაროჩა. ნაცისტის გაგემოვნება უკვე საინტერესოა, თქვენ ერთადერთი გუნდი ხართ, ვინც აქეთ გთავაზობთ გაყოლჩაჩუქარს, ასე რომ დიდი მადლობა ამ ნაცისტხეზე იმუშავეს ეკატერინე ჩიქოვანმა, მარიამ ჭინჭარაშვილმა, სალომე ჭინჭარაშვილმა და ლიკა ბუდაბაშვილმა. დიდი მადლობა. მე მესმის, რომ გიჭირთ არჩევანის გაკეთება. Shadow when she's gone, it's not more than chill rain. And a sunshine when she's gone, and she's always gone so long. Anytime she goes away, sorry, okay. Next time when she's gone, she's gonna stay. And no sunshine when she's gone, and she's always gone too long. Anytime she goes away, we go კიდევ ერთხელ მინდა დიდი მადლობა გადაუხადო დათო კაცარავას, ჯომარდობის ფედერაციის პრეზიდენტს, რომელიც საპატიო სტუმარია ჩვენი დღევანდელი ღონისძიების. მადლობთ. მან გამოაცხადოს, მოდი, ჩვენი ჟიურის გადაწყვეტილება და მანვე გადასცეს ის ძალიან კარგი პრიზი, რომელიც გაზაფხულზე გელოდებათ. გამარჯობა გუნდს. მოგესალმებით კიდევ ერთხელ ყველას. დიდი მადლობა იმისთვის, რომ დღეს თქვენთან ერთად ვარ აქ ამშვენიერ დღეს და წინასწარ მოგილოცავთ დამდეგ შუბა ახალ წელს. მინდა რომ ბედნიერები იყოთ პირველ რიგში და ამშვიდობიან
სოფლიოში გეცხოვრა. Моглет ძალიან რთული დავალება ქონდა ჩვენ ეს რეალობა, თუმცა აღმოჩნდა ისე, რომ ჩვენი დამოუკიდებელი ერთმანეთთან არ შეგვითახმები არაფერი, დამოუკიდებელი შედეგი გამოვიდა ის, რომ გაიმარჯვა საბუნების მეტყველო მეცნიერების სკოლა. Моглет, მინდა საბუნების მეტყველო სკოლას ვახარო, რომ გაზაფხულზე როდის დაბრუნდება მდინარეები. კარგი, დიდი ალგები. ჩუბი გარჩეულებრივ დაშვებას მდინარე მტკვარზე, ბორჯომის ხეობაში. შეიძლება ეს იყოს მდინარე ტეხურის. ნახოთ, გააჩნია რომელი იქნება უფრო ექსტრემალური და თქვენთვის შესაფერისი. და ერთ გეტყვით, რომ აი აქ ერთი ნომინაცია იყო გუნდური მუშაობა, სადაც ჩავწერე ყველგან ერთნაირი ქულები. აქ სამწუხაროდ არ მქონდა იმის შესაძლებლობა, რომ შემეფასებინა სათანადოდ გუნდური მუშაობა. ძალიან ცოტა დრო იყო ამისთვის. ამიტომ გამარჯვებულ გუნდს განსაკუთრებულ ჯომარდს პირდები. ანუ ჩვეულებრივი კარგი ჯომარდი, ექსტრემალური. ამასთან ერთად უმატებ ერთ პრიზს და გეტყვით რატომაც. გამარჯვებულ გუნდს ერგება ორი პრიზი, იმიტომ რომ გადავწყვიტე დანარჩენი გუნდები შემეფასებინა გუნდურ მუშაობაში, ასევე საჯომარდო ტრასაზე. შესაბამისად დანარჩენ გუნდებსაც გებატიჟებით ჯომარდს, მაგრამ გვარზე უბრალოდ გამარჯვებულ გუნდს ღამის ჯომარდის გარდა ემატება ღამის ჯომარდი. მაგრამ ღამის ჯომარდი გადავა ცოტა მშვიდფერიოში. ამის ჯომარდი ეს დამოწმეთ, რომ არავინ რა არის, არავის გარუსტია და გამოუცდია ეს სიამოვნება, მაგრამ თუ გილოცავთ ყველას, გაიხარეთ. ადმინისტრაციის წევრებმა რა უნდა ვქნათ, რომ ესეთი საჩუქარი გაიხარეთ? სამაყვეთ ყველა. ერთი წუთი და რა თქმა უნდა ამ ჯომარდობის ან დიდი პრიზების გარდა თქვენ გაუსგანაგებება სიმბოლური პრიზები. დიდი მადლობა მონაწილეობისთვის, სოციალური პასუხისმგებლობისთვის. გაუსვით მართველობასთან თანამშრომლებს არაერთი კომპანია. ამ შემთხვევაში სტუმრად ყავს ჯინო ფერედაისი, რომელიც სურვილისამებრ ერთ-ერთი გუნდის ორ წევრზე აწესებს საჩუქარს. დიდი მადლობა მოგზაობისთვის, დიდი მადლობა იმისთვის, რომ დღეს ჩვენთან ხართ და მოგესალმებით გისმენთ. მეც მოგესალმებით, გილოცავთ სასწავლო წლის პირველი სემესტრის დასრულებას. ჯინო ფერედაიზი ყოველთვის ხელს უწყობს ასეთ აქტიურ ღონისძიებებს, მით უმეტეს სტუდენტების და ახალგაზრდების, ასე რომ ჩვენ ყოველთვის თქვენ გვერდით ვიდგებით ნებისმიერ დროს ასეთ აქტიურ ღონისძიებებზე და ყოველთვის
სასურველია ჩვენთვის, ჩვენი კომპანიისთვის, ჩვენ უნივერსიტეტთან თანამშრომლობა. იგეგმება ძალიან ბევრი პროექტი ერთობლივი ასევე და ვიმედოვნებ, რომ ბევრი გვესტუმრებით ხოლმე ჩვენთან ჯინო პერედაისში, ძალიან სასიამოვნო გარემო დაგხვდებათ. ასეთი მხოლოდ ერთადერთი აღმოსავლეთ ევროპაში, ესეც თბილისში. ერთ კარგ პრეზენტაციას მოვაწყობ შემდეგ და იმედია გავუდან გვესტუმრებით აუცილებლად და ჩვენი სიმპატიით დღეს გადაეცემა სამართლის ფაკულტეტის ორ სტუდენტს, ალიკოს და თამფას ათიას, უსწორად მახსოვს სახელები. მოგონა ალექსი და თამფა, კი, ალექსი და თამფის გადაეცემა. მოსალოდ ორი ვაუჩერი ქონდა, მაგრამ აუცილებლად გავზრდით ამ რიცხვს ჩვენი თანამშრომლობა, რომ გაფართოვდება და გაიზრდება და მე და სანდრო კიდე კარგ პროექტს გეგმავთ. სიურპრიზია თუ ვიციან უკვე ამის შესახებ. შეიძლება ივენტი მოეწყოს ჩვენთან ფულ პარტი, ძალიან მაგარი პარტი, რომელიც ჯერ საქართველოში არ ყოფილა არასდროს და გაუს თუ სურვილი იქნება და ეს თქვენზეა დამოკიდებული, ივენტს მოვაწყობთ ჩვენთან. ყველაზე მაგარი ივენტი გვექნება თავის ლაზერ შოუთი, დიჯეით და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. აუც, სასიამოვნო იყო თქვენთან ურთიერთობა, მომავალ შეხვედრამდე და გისურვებთ წარმატებებს. დიდი მადლობა. არაჯინოს წარმომადგენელი როგორც მოქალაქე, მოგვიწოდებთ, რომ ერთად ვიყოთ, ერთმანეთი ძალიან გვიყვარდეს, საქართველოს ჩვენი გადასარჩენია და ძალიან ჭირდება ჩემი დახმარება. უღმესი მადლობა. ძალიან დიდი მადლობა. და სანამ გადავალთ ნაწილზე, რომელსაც ქვია Secret Santa, კიდევ მოусმინოთ მუსიკას, თუმცა thank you.
დიდი მადლობა, მე მგონი გაუ ბენდის პრეზენტაცია შედგა და შედგა ძალიან წარმატებით. კიდევ იქნება სიმღერა, მაგრამ მანამდე მინდა რომ კიდევ ერთხელ დაგიკროთ ტაში. მადლობა. ბრავო! სწუხვა რომ მე არ ვარ სტუდენტი და არ შემიძლია ამ თამაშში ჩართვა და მოგიწოდებთ რომ შემდეგ წელს უფრო ბევრი თქვენგანი ჩაერთოს Secret Santa-ში. არის ძალიან სასიამოვნო სიურპრიზებით დატვირთული აქცია. აქ გვაქვს საჩუქრები, ეს საჩუქრები ესე ცუცი Make my wish come true. Let's give a big round of applause for Eka and the PR and marketing girls. What a fantastic event. This is great. We hope to keep it up. Whether you celebrate Christmas tomorrow, on the 7th, on New Year's Day, please have a very Merry Christmas, Happy Holidays. Be safe, have fun, enjoy family and friends. We love you all. Bye.